შვიდობა უმზემეთია თავისუფლების მოედანზე რუსული ოკუპაციის საწინააღმდეგო აქცია გამართა. აქციის ორგანიზატორები რიგითი მოქალაქეები იყვნენ, რომლებმაც ღონისძიება სოციალურ ქსელში დაგეგმეს. პოლიტიკოსებს, თანამდებობის პირებსა თუ სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლებს კი მოუწოდეს გადაედო საკუთარი ინტერესები და ყოველგვარი სტატუსის გარეშე, როგორც სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი მისულიყვნენ თავისუფლების მოედანზე. მთავარი მოთხოვნა ცხინვალში მოკლული არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის ოჯახისთვის გადაცემა იყო. აქციის მონაწილეებმა თავისუფლების მოედანზე წმინდა გიორგის მონუმენტთან ყვავილები მიიტანეს და სანთლები დაანთეს. Акция ეხება პირველ რიგში არჩილ ტატუნაშვილის გარდაცვლილი ჯარისკაცის ხსონის სოლიდარობის აქცია არის და მეორე რიგში და რაც ალბათ ყველაზე მთავარი არის რუსეთის ოკუპაციის წინააღმდეგ აქცია არის ეს. დღეს აქ შეკრებილი ხალხი ვითხოვთ მშვიდობას. არჩილ ტატუნაშვილის გატაცებას, ყველებას და ცხედის გადმოცემასთან დაკავშირებული პრობლემებიც ჩავთვალეთ, რომ ეს არის საქართველოს სახელმწიფოს და მოსახლეობის შეურაცხყოფა, რომელიც ჩვენ გავაპროტესტებთ. მშვიდობა უმზემელია, ამაში იგულისხმება რუსული ძალის პოლიტიკა, რომელიც პროპაგანდითა და ათასი სხვანაირი ხერხებით ებრძვის ქართულ სახელმწიფოს.